Άρα, αντί. Χωμόν κλάμπαος, μάμαρ σεμιτζλία, ისულ ძუძუმ ინდან შია, ძუძუმ შია, ძუძუმ შია. ეს რო არ მქონდეს, რა მეშველებოდა, მე არ ვიცი, კაცო. დაიხაროს ამის მომგონმა. აჰა, დედი. მომისმინე, ქალო. მაგას, კი არ შია, სიცხე აქ, მე მგონი. სიცხეა? სიცხეა, გამარა აქ, ნახე როგორ არის, წამოწითლებული, ლოყებზე, ტუჩებზე. ცოტა დავრეკოთ მერე ექიმთან, კაცო. ექიმი, ექიმი არ უნდა ამას, კაცო, ექიმი. 20 ნომერში მობრძანდი. გელოდები ბავში არის ცუდად. ბავში პედიატრი. არ უნდა ექიმი თქო. აბა რა უნდა? ექიმი არ უნდა. როდან ეკეღე უნდა მოიყვანო ტყუილად? აბა რა უნდა? გამაგებია ბავში სიცხეა. ბავში 100 გრამი არაყი. ნიორი ჩაჭკალეთები შიგნით, პილპილი და მოიყვანე ხუხოზე იქნება ჯანზე. როგორ შეიძლება არაყი ბავშვისთვის, ბიჭო? აბა კონიაკი სადარი, გერაცვალ ყოველ დღე. არც კონიაკი არ შეიძლება, ნიკა, რას ლაპარაკობ? ვინო იყოს? საერთოდ ალკოჰოლი არ შეიძლება ბავშვისთვის. რა საჭესთანა? ვი? ბავში. არა. აბა რას ვიღებ ხო გულს? მოვიდნენ, მე მგონი გააღე. მომძახი. ამარ გენაცვალე როგორ? როგორ? კარგა, ჩე? რა ვიცი, როგორ გადარეული ვარ. გამიცივდა ეს მაიმუნი კიდე. დედა რა გავაკეთო, აქ ჩავაწვენ, მაშინ ამარ გენაცვალე. ეხა ექიმი მყავს, მე გამოძახებული და ბარემ ერთად გასინჯავს ორივეს. დედა, ჩემო პატარა. დავენახე. დიტო. დიტო, დავენახე. დიტო. ისე დედა, საფარელია. დედა, როგორ დამეტანჯა ბა? ჩემი ხوარი და ეს საფარელია. რა ლამაზი ბავში, კოპიო დედა. კი. კარგი, კარგი, ჩავალ მე ერთი ქვემოთ იმ ექიმებს დავხვდებით, რომ ვერ მოაგდებდი. ძალიან გამიწვალდა ისე ახველა მთელი ღამენ. მეთქი, მე ამისი ცუდი მე. დედა, გოგო, ხო, რა. რა მაგიჟებს სიცი კაცო ყველაზე მეტად? ამას წინათ ესე იგი სათამაშო მივეცი. ხო. გაგიჟდა გადაირია ეგრევე პირში იტაკა დიტო. რასა? შენ ეხლა თუ არ იცი ეს და თუ ჭყიანი ბავშვი არ ხარ, რატო თვალში არ იტაკე? რა იცის მე? რა იცის რა პირია? მე ვიტაკებდი ყურში ეგრევე, კაცო, ჩემ ბავშვობა სად იყო ესეთი გონიერი ბავშვი? სანაირი თავობა აქვს, შაშკაა ხანასა. ამა რაქნა ჩემმა? აი, რომანი? რო დაიბადა? რაქნა? ჰიტირა. დედა, რას ლაპარაკობ? ჰიტირა, ეთყობა იგრძნო, რომ ასეთ ქვეყანაში ვიბადებიო და რა ცხოვრება მომიტა შეხე. დედა, ჩემთვის პამპერსი წყიდვა უნდოდა და რეცეპტი მოთხოვეს. ეს არ ცხოვრება. ეს არის გუნდი. აი, მურმა კარგი რა. დიტო არიტირო. დიტო. არიტირო, ჯერ. არიტირო, დე. მოდი დააწყნარე, კაცო. როგორ დავაწყო? მურმანიკო, რუგენ გეგა უშლება არ ვიცი. აი, მოდი. გამარჯობა, მოგზა. ნაკარგია რომ მოხვედი, ხო? დიახ, დიახ. დიახ, ხომ? ვაიმე, ჩენ ჯიბოგი, დიტო. დიტო, დიტო. არა, მიჩა, დიტო. ორი კილო მიჭოჭენი ბოტი. დიდი ლაშია. შენ რა ხელათავია სამბოს, კაცო, კარგად ხო არის? შენ მომხედე, ჩემი ძმა მოდი აქ მოწიე თავი. შენ ეკიპით უკვე მიმყურე.